საქართველოს პრეზიდენტმა 2015 ქალთა წლის ფარგლებში ერისა და ქვეყნის წინაშე გაწეული ღვა წლისა და მაღალი მოქალაქეობრივი მრწამსისთვის მსოფლიო ასპარეზზე საქართველოს წარმოჩენისთვის ხუთგზის მსოფლიო ჩემპიონი ნონა გაფრინდაშვილი ბრწყინვალების ორდენით დააჯილდოვა. აფიქსირებს ამ პოზიციას ძალიან პრინციპულად. ქუჩაში, როდესაც იყო რეალურად ფიზიკური. საიდან გაჩნდა, არ ვიცი. ეთქობა გამოცდილება ქონდა. საზოგადოებას თქვენი მორალური პოზიციით. გიოცი. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ყოველდღე დავალ პროგრამაში. მეტი არაფერი შურმილი.